მსოფლიოში აღიარებული ფრანგული კონდიტერია და მისი ცნობილი შეფი საქართველოში. მე ძალიან გამიმართლა და ახლა ვიმყოფები ერთ-ერთ საუკეთესო კონდიტერის, ფრანგი კონდიტერის მასტერკლასზე. მისი სახელია ბრუნო კურე. ბრუნოს ექსკლუზიური მასტერკლასი და ორი რეცეპტი სპეციალურად ქართული გურმანებისათვის. Ça va me permettre de renforcer le goût de mangue et puis déjà ça donne une belle couleur, d'accord? შაბათს 16 საათსა და 30 წუთზე თბილი გურმანია პირველზე